Blitzis etaps წარმოგიდგენთ საქართველოს ბანკის სტუდენტური ბარათი. Გიომ ზათხარ? დიახ. დავიწყოთ Blitzi Georgistan. დავიწყოთ. სადავრი ავტორია William Shakespeare. იგი ძალიან სწორია, მინდა წერა სიკვდილი ნილოსზე. კრისტი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა ლაბირინთში მორბენალი. 21. სწორია, როგორი ზურმუხტია მორბენალი. სწორია, ლინდგრენის რომელ წიგში ხვდებით ტომის და ანიკას. პერგზელცინა. სწორია, ოთარ ჭელაძის გზაზე ერთი კაცი. მიდიოდა. სწორია, რომელ რომანში ხვდებით ჰიტკლიპს. უფ, ქარხლენი უღელტახილი. სწორია, როგორი კაცია ბრედბერის კრებული სახელში. სწორია, ჰომეროსთან ვინ მოიტაცებს ელენას. ჰექტორი ბარა და პარისი. სწორია, რომელ კუთხეში ვითარდება სამანეშვილის ძედნაც. იმერება სწორია, კურტონეგუტის სასაკლაო. 5. სწორია, გოეთეს და რა ქვია ფაუსტის საყვარელ ქალს. უფ, შემდეგი. გრეთხენი ვისილექსია გოგჩა. ბარათაშ მისა ჭავჭავაძე. ალექსანდრე ჭავჭავაძე. სწორია, კომიქსების რომელ კომპანიას ეკუთვნის სამართლიანობის ლიგა? მარველი. დისი კნუთ ამსონის მიწის? მადლი. სწორია, ვისი მოთხრობაა ბროდის ანგარიში? ბორხესი. სწორია, ვერნთან რა ქვია ფილიას ფოგის მსახურ? მასარტუ. სწორია, ვინ დაწერა ბუნკერი? ფეზუაშვილი. სწორია, რენელი წერდა იტალო კალვინო? იტალიური. სწორია, მარკ ტვენთან რომელ მდინარეზე მიცურავს ეკბერი ფილი? მისისიპი. სწორია, ბულგაკოვთან რა არსება შარიკი? ძაღლი. სწორია, ვეფხის ყავსანში ვინ არის უსენის ცოლი? შემდეგი. ფატმანი კინგთან რა პროფესია პოლ შელდონი? წერალი. სწორია, მარტინთან რომელ საგვარეულოს ეკუთვნის კასტერლის წილდე? ლანისტერი. სწორია, დრო ამოიწურა. შვენიერი ბლიცი შემოგთავაზა გიორგიმ და 21 სწორი პასუხი. აპლოდისმენტები. 21 სწორი პასუხი.